ჩემი რესპონდენტი არის შოთა ღვინერია, ეკონომიკური პოლიტიკის ცენტრის მკვლევარი, ექსპერტი, საგარეო ურთიერთობათა სპეციალისტი. მე მას მივესალმები, რა საკვირველია. მოგესალმები შოთა, როგორ ახართ? და პირველივე კითხვით გადმოვალ თქვენთან. ჩამორჩა საქართველო იმ პოლიტიკურ საგარეო პოლიტიკურ დინამიკას, რომელსაც ახლა თითქოს კარნახობს ჩვენ, ან უნდა კარნახოდეს სოფლიო, მაგრამ ჩვენ ჩემი შეფასებით ცოტა მაჩანჩალასავით ვიქცევით. ხო არ ვცდები? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. სამწუხაროდ ნამდვილად არ ვცდებით და მე ასეთი მიმართულებით წავიყვანდი ჩემ პასუხს ამ კითხვაზე. დღეს ძალიან კაფიოთ არის იმისი დრო, რომ საქართველომ კიდევ ერთხელ დაადასტუროს და თქვას, რომელ მხარეს არის. ბოლო წლის განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების საგარეო პოლიტიკა იყო ორიენტირებული მკვეთრად დეკლარირებულად ორ ძირითად პრინციპზე. ეს იყო რუსეთის არ გაღიზიანება და ეს იყო ურთიერთობების ნორმალიზება რუსეთთან. Ну, თავის მხრივ, ხა არც ერთი მიმართულებით პრობლემა თითქოს არ უნდა იყოს ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ხო? ისეთი გამოწვევების წინაშე მდგომი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. თუმცა თუ კარგად დაუკვირდებით საგარეო პოლიტიკის ორ მთავარ ხაზს, რომელიც ერთის მხრივ მდგომარეობს რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზებაში და მეორეს მხრივ მდგომარეობს ვითომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით პროგრესის მიღწევაში, ეს არის ორი აბსოლუტურად ურთიერთ შეუთავსებადი ხაზი. და ბოდიში დავასრულებ ახლა, ერთი მიმართულებით პროგრესის მიღწევა პირდაპირ პროპორციულად გამორიცხავს მეორე მიმართულებით პროგრესის მიღწევას, როგორც აქცენტებში თქვენი ანუ მე როდესაც თქვი ამგვარი რამე და ამგვარი აქცენტი გავაკეთე, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელია, თუ ჩვენ მივდივართ ნატოსკენ, თუ ჩვენ მივდივართ ევროკავშირისკენ, პრაქტიკულად წარმოუდგენელია არ მივიღოთ რუსეთისაგან ან ასიმეტრიული პასუხი, ან მუქარა ასიმეტრიული პასუხის გაცემის თავობაზე, აკაც არ გადამიჭარბებია? რა თქმა უნდა, ეს ასეა. რა თქმა უნდა, რუსეთს არ მოწონს ის, რომ საქართველო წინ მიდის ნებისმიერი მიმართულებით. ეს იქნება ეკონომიკური, დემოკრატიული უსაფრთხოება, ეს ძირითადი მიმართულებები, რომლებიც ჩამოთვალეთ თქვენ. ეს არის ზუსტად ის მიმართულებები, რომელში პროგრესიც საქართველოს აშორებს რუსეთის ორბიტას და აახლოვებს თავის მართლა სტრატეგიულ მიზანთან, რომელიც არის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რუსეთი გაღიზიანდება და არ მოეწონება, თუ საქართველოს ექნება დემოკრატიის მიმართულებით მნიშვნელოვანი წინსვლა, თუ ჩვენ გვექნება მართლა დამოუკიდებელი სასამართლო, თუ ჩვენ ჩავატარებთ მართლა დემოკრატიულ არჩევნებს, თუ ჩვენ გვექნება სტრატეგიული პროექტები, რომელიც დაახლოვებს საქართველოს კიდევ უფრო ევროპასთან და მის ევროატლანტიკურ პარტნიორებთან. შოთა, მას რაზია დაფუძნებული საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა, არაერთი წარმომადგენლის განცხადება ის იმის თაობაზე, რომ ესე ახლოს ჩვენ არასოდეს ყოფილვართ ნატო ევროკავშირთან? მე გეტყვით, რაღაცა საფუძველი ხო უნდა ჰქონდეს? არავითარი საფუძველი ამას არ აქვს გარდა დიპლომატიური გზავნილების გაცვლისა და პოლიტიკური მხარდამჭერის, ესე იგი, გზავნილების. დიპლომატიურ ენაზე, რა თქმა უნდა, ჩვენი მეგობარი ქვეყნები ყოველთვის იქნებიან საქართველოს მხარდამჭერები და დიპლომატიურ ენაზე თუ ჩვენ არ მივიღებთ იმ მხარდაჭერას და არ მივიღებთ იმ გზავნილებს, რასაც ღებულობ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენ მაშინ გადავალთ ბელორუსის, ესე იგი, ლიგაში. კი ბატონო, ეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივა, ხო, ესეთი უცნაური ცხოველია, ჰიბრიდია თავისთავად და იქ სხვადასხვა ტიპის სახელმწიფოები არიან. აღურებს აუხსნათ, რომ ბელორუსიც არის აღმოსავლეთ პარტნიორობაში, უკრაინას და ჩვენს, მაგალითად. და აზერბაიჯანს და სომხეთს. და სომხეთს, კი ბატონო. და იქ, ხო, ყოველთვის თავიდანვე დასაბამიდან ამ ინიციატივის იყო სამი, ესე ვთქვათ, მოწინავე ქვეყანა ამ ინიციატივის, რომელიც იყო უკრაინა, საქართველო და მოლდოვა.
ამ სამ ქვეყანას ჰქონდა თავისი აღმართები და აღმართები და ესე ვთქვათ წამყვანი როლი ამ ქვეყნების ამის მიხედვით იცვლებოდა, თუმცა იყო მკაფიოდ სამი ქვეყანა, რომელიც იყო ბევრად უფრო წინწასული მის ამბიციებშიც და პროგრესშიც, ჩვენც მათ შორის და იყო დღეს ეხა რას ხედავთ? დღეს ხედავთ ჩვენ იმას, რომ თქვენ რაც იკითხეთ, რაზე არის დაფუძნებული ის რომ ჩვენ დღეს გვეუბნება ჩვენი ხელისუფლება, რომ არასდროს ასე ახლოს არ ყოფილა დაუშვა ჩვენ აბსოლუტურად ნარატივია არაფერზე და საგარეო პოლიტიკა ნარატივი, ანუ სიტყვა, ჩვენ ერთი რაღაც უნდა ვისწავლოთ კაფიოთ, რა რომ ის რასაც ამბობენ და რასაც აკეთებენ არ არის აუცილებელი რომ იყოს ერთ და იგივე. ის რომ ერთმნიშვნელოვნად ჩვენი საგარეო პოლიტიკის დოკუმენტები და დოქტრინა და რაც კონცეპტუალურ დოკუმენტებში ისევ წერია რომ ჩვენ გვინდა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ეს არის მხოლოდ ნარატივი, ეს არის სიტყვები. ეხლა ჩვენ უნდა როგორც ექსპერტებმა და თქვენ როგორც ჟურნალისტმა გავზომოთ ის ინდიკატორები, რისი მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია რეალურად შევაფასოთ ეს პროგრესი მართლა ხდება, თუ ჩვენ უბრალოდ გვეუბნებიან რომ ეს პროგრესი ხდება და რეალურად წინ ჩვენ არ მივდივართ ამ მიმართულებით. რას მეუბნებით? მარტო მე თქვა არ ვიცი. თუმცა ვიტყვი რომ ვცდილობ რომ ვიცოდე მეთქი. რას მეუბნებით რომ ეს არის ნარატივ ბოლი? მე რომ ვიღვიძებ დილაობით და მეს მანება მეს სიზმრება მინდა კარგით, მაინც და მაინც ეხა სიზმარში შეიძლება ბრიუსელის ქუჩებს არ დახულობ, მაგრამ რომ მინედა რომ საქართველოს იყოს უსაფრთხოების კოლგის ქვეშ, თუ ვზომავთ ამას, რაღაც გარკვეულ ინდიკატორებს ვიღებთ, მე ჩემი უნდა ვიცოდე რომ ჩემი ქვეყანა მნიშვნელოვნად ჩამორჩენილია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ის თუ რას აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარე, საგარეო საქმეთა მინისტრი თუ პრემიერ-მინისტრი, ეს ნამდვილად ვერ განსაზღვრავს იმ რეალურ ნაბიჯებს და პროგრესს, რომელიც თქვენ როგორც აცხადებთ ინდიკატორები რამე გვაქვს? სამი მნიშვნელოვანი ინდიკატორია. პირველი არის დემოკრატიული განვითარება, სადაც აი ევროკავშირის ოფიციალურ ვებგვერდზე, სადაც ის ზუსტად აი წეღან რო ახსენეთ, აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნების დახასიათებას ახდენს, აგერ მომყავს ციტატა, როგორ ახასიათებს ის დღევანდელ საქართველოს პოლიტიკურ ვითარებას. ესე იგი, ну, ის რომ კვეთრ პოლარიზაციაზე საუბრობს და ამას მიიჩნევს ძალიან საშიშ ტენდენციად, ეს არის ერთი პრობლემა. თუმცა აქ არის ბევრად უფრო საყურადღებო გზავნილები. ის რომ საქართველოში არის დემოკრატიის უკუსლა, democratic backsliding, არის სასამართლოს დამოუკიდებლობისა და გამჭვირვალობის ქრონიკული არარსებობა. ეს არის მეორე, ესე იგი ციტატა, რომელიც მომყავს. მესამე, სამოქალაქო თავისუფლებების ხელყოფა, მათ შორის პოლიციისა და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების მიერ. ეს არის ის ციტატები, რომელიც ევროკავშირის ვებგვერდში ჩვენი შეფასებების შესახებ არის. ეხლა ჩვენ თუ გვეტყვიან აი ამ ჩანაწერების ფონზე, რომ ჩვენ 2024 წელს შევიტანთ განაცხადს წევრობაზე, ის იქნება ნარატივი. და ის რეალური შანსები თუ პროგრესი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ გავზომოთ, აი ამ ტიპის ეთახმებით, მაგრამ სხვათაშორის ამ ხელისუფლების პირობებშიც კი ნატოსთან მიმართებაშიც ვიტყვილე ევროკავშირთან მიმართებაშიც, რატომაც არა. ხო, ნატოსთან მიმართებაშიც კი ჰქონდა ამ ხელისუფლების გარიჟრაჟზე. აი უელსის ნატოს სამიტი შეგვიძლია გავიხსენოთ ჩვენ, რაღაცას მივახციეთ. თუმცა მე მგონი არ დავყრუებულ ვარ მე, როდესაც ბოლო წლებია ნიშნელოვანი არაფერი მესმის. ბევრი მიპასუხებს ასე, რომ ირაკლი დამშვიდდი, კოვიდ კორონა პანდემია იყო და არის. ეხლა ნატოს წევრ სახელმწიფოებს სულ სხვა პრობლემები აქვთ, არა საქართველოსთვის არც არავის ცხელა, მაგრამ ეს ალბათ ნარატივი, ანუ ბოლი იქნება. რა თქმა უნდა. მეორე ინდიკატორზე გადავალ თქვენ. ძანეთ, დიახ. მეორე არის ჩვენი როგორც დამაკავშირებლის როლი. ისტორიულად ჩვენი სიძლიერე იყო გეოპოლიტიკაში, ხო? და ის რომ ჩვენ წარმოვადგენთ უმოკლეს, უიაფეს და ყველაზე უსაფრთხო გზას აღმოსავლეთისა და დასავლეთის ბაზრების დაკავშირებაში, ეს არის ის კოზირი, რომელიც ჩვენი განვითარების ისტორიაში ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი, ხო? აქ ეხა როგორ უნდა გავზომოთ აქ რა ხდება?
აქ უნდა ნახოთ სტრატეგიული პროექტები ხორციელდება თუ არა. აქ უნებლიეთ მივდივართ ანაკლიის პორტზე, ხო, რომელიც იქნებოდა. რა არ გვინდა მივდივართ? იქნებოდა ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი ჩვენ, რომ აი დღეს ჩვენ საუბრობდეთ მართლა რეალურ პროგრესზე, აი იმ მიმართ თუ დასავლეთის მიმართულებით საქართველოს გზაზე. მაშინ ჩვენ ანაკლიის პროექტი ეხლა როგორც მინიმუმ მზად თუ არა გაგანია ზადებაში უნდა კონდეს. აქვე ვიტყვიდი, ახ შოთა, ბოდიც ვიხდი, გაწყვეტილებთ პირველად ვახბიარებ, იმიტომ რომ ანაკლიაზე პროექტ, ანაკლიის პროექტზე არდაჭერის კუთხით მე ბევრი ვიმუშავე. პირადად მე დიდი ძალის ხმევა მიუმართე, რომ ეს პროექტი შეგდგარიყო ყოველ შემთხვევაში რაღაც საინფორმაციო ველში. პირველად ვიტყვი ამას, არა მაინც და მაინც სამხედრო ტვირთები, მაგრამ სამხედრო დანიშნულების ტვირთები, არამედ ანაკლიას შეეძლო გაეტარებინა სტრატეგიული მნიშვნელობის ის ტვირთები, რომლებიც აუცილებელი იყო მნიშვნელოვანი სამშვიდობო, ძალიან ვცდილობ რაღაც დიპლომატიურ ჩარჩოებში ჩავჯდე, სამშვიდობარი სამხედრო ან სამშვიდობო ოპერაციებისათვის, ამასაც რეპლიკის სახით ვიტყვი და ეხლა რომ იყოს, მაგალითად ავღანური ტვირთები გამოდის და არ გულისხმობ მაინც და მაინც ტანკს, ეხლა რომ იყოს ანაკლია ჩვენს ქვეყანაში, აი ამ COVID-19-ის გათვალისწინებითაც, ამ პანდემიის და გაქცეული ლარის, გაქცეული ეკონომიკის და ასე შემდეგ, მნიშვნელოვან წრილს შეიტანდა ანაკლიის. აი ზუსტად ესე ხავერდოვნად გადავდივართ ეხა მესამე ინდიკატორზე და ეს არის უსაფრთხოება და ის თუ რა გავაკეთეთ ჩვენ ჩვენი უსაფრთხოების გაძლიერებისთვის. ეს რომ დღეს ავღანეთის მისიის დასრულება გამოცხადდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიერ და ეს რომ ჩვენთვის არის ფასდაუდებელი შესაძლებლობა, რომ საქართველოს გავლით მოხდეს წლების განმავლობაში ეს პროცესი, რომ ესე იგი ამერიკულმა სამხედრო არა მარტო შენაერთების გამოსვლა შეიძლება ძალიან მალე მოხდეს, მაგრამ იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სამხედრო აღჭურვილობა, იქ არის მთელი სტრატეგიული სისტემები სამხედრო, რომელიც უნდა ელნელა ეტაპობრივად. მაგრამ დღეს აი ამ ჩვენი დამაკავშირებლის როლი, კონექტივიტის, რასაც ეძახიან, იქ უდიდესი კოზირი რაც უნდა გქონდეს, რომელიც ჩვენ მართლა მნიშვნელოვან მოთამაშედ გაგვხდიდა ამ მიმართულებით, გაჩერებული გვაქვს და არაფერს ვაკეთებ. ა ესეა, მაგრამ აი ნახეთ, თქვათ, წარმოიდგინეთ, რომ მე და თქვენ ერთ აზრზე არა. აჰა. ვარ თქვენი ოპონენტი. ვივარ რომელიმე პრორუსულ ტელევიზიაში, ესეც გვაქვს. მიმყავს გადაცემა. საკუთარ თავს არ მიდა ვაკადრო, მაგრამ ნუ თქვათ, წარმოიდგინეთ, თქვენს ნუ მაგადგებთ მაინც და მაინც. იცით რას გიპასუხებდით მე ან იმ ტელევიზიის ჟურნალისტი რაც გეტყვით? აი რუსეთის პრეზიდენტი პუტინი მეც ვაჩვენე ახლა. პასუხი იქნება ასიმეტრიული, მკაცრი და სწრაფი. ჩვენ თუ განვითარებას დავიწყებდით, ან გვინდა დავიწყებთ მომავალში, დაგვარტყამდა. ომი იქნებოდა გარდაუვალი. ამიტომ იქნება ვიყოთ ჩუმად. რას უპასუხებთ მას? პირველ რიგში ხა აქ მოკლე პასუხი არის ერთი და გრძელი პასუხია. მოკლე პასუხი არის ის, რომ მაშინ, როდესაც რუსეთი თავს დაესხა უკრაინას, მაშინ უკრაინაზე ესე ვთქვათ, შვიდი და წყნარი და ესე ვთქვათ, არაამბიციური მოთამაშე ჩვენს რეგიონში არ არსებობდა და ეს ამან ვერ დაიცვა უკრაინა ვერანაირად, ვერც ყირიმის ანექსიისგან და ვერც იმ მოვლენებისგან, რომელიც აღმოსავლეთ უკრაინაში ეხლა, ანუ კონფორმიზმი და ის, რომ შენ შანტაჟს, მუქარას და ზეწოლას დაექვემდებარები, ვერცერთ შემთხვევაში ვერ დაგიცავს აგრესიისგან, თუ აგრესორს შენზე თავდასხმა აქვს გადაწყვეტილი. ეს არის ერთ მნიშვნელოვანი. აი და მაინც პოეტურად თუ შიში ვერ იხსნის სიკვდილსა. თუნდაც მაინც და მაინც ესე. ეხლა მეორე ასპექტი რა, ხან უკრაინას შევეხეთ, აქვე მინდა თქვა, ეხლა უსაფრთხოების მესამე მნიშვნელოვანი ინდიკატორი რაც არის. აი წარმოიდგინეთ ეხლა, რომ საქართველო არის ქვეყანა სამხრეთ კავკასიის ჭრილში, შევხედოთ ჯერ. სომხეთი არის, რომელსაც ყავს სტრატეგიული პარტნიორი რუსეთი, იქ კი ნახეთ ეხა საბოლოო ჯამში რუსეთის სტრატეგიული პარტნიორობა რა დღირს და მათი სამხედრო გარანტიები და უსაფრთხოების გარანტიებს რა ფასი აქვს, კარგად ნახეთ. არის აზერბაიჯანი, რომელსაც ყავს თურქეთი და მართლა ერთად ესე ხელი ხელ ჩაკიდებულები მოდიან და ეს უსაფრთხოების გარანტორი ორმხრივ ჭრილში ყავს ორივე და არის მესამე საქართველო.
რომლის პარტნიორებიც არიან რეგიონს გარეთ, რომელსაც იქ ახლო-მახლო პარტნიორი არ ყავს. ანუ ყველაზე მეტად ოწყვლადი აი ამ ძალიან რთულ და დაძაბულ უსაფრთხოების გარემოში დღეს არის საქართველო. ისე როგორც არასდროს და არავის დღეს საქართველოს სჭირდება რეგიონული უსაფრთხოების გაძლიერება და პარტნიორები რეგიონში. ჩვენ რა გავაკეთეთ? 11 თვეა ელჩი გამოწვეული ყავდა უკრაინისგან, რომელიც ჩვენი მართლა პარტნიორია, იმიტომ კი არა, რომ ძალიან გვიყვარს ჩვენ და უკრაინელებს ერთმანეთი. ეხა ესეც ნარატივი და ესე ვთქვათ, როგორც თქვენ უწოდეთ, ბოლი იქნებოდა ესე რო ვისაუბრეთ. იმიტომ რომ საქართველო და უკრაინა დგანან ზუსტად ერთი და იგივე გამოწვევების წინაშე, ვართ ერთ ნავში, ესე ვთქვათ, და ეს ნავი ან ჩაიძირება და ორივე ჩავიძირებით, ან გავა ნაპირზე და ორივე გადავჭებით. ხო, ჩვენ ხელოვნურად, იმიტომ რომ ისევ არ გაგვეღიზიანებინა ის რუსეთი, იმიტომ რომ აი ეს პრორუსული ტელევიზიის ჟურნალისტი რო დამისვავდა კითხვას, რომ თავს რო დაგვესხას მე რა ქვია, აი ამის გამო ჩვენ რეალურ პარტნიორთან თანამშრომლობაზე, მის რეალურ მხარდაჭერაზე და არა მხოლოდ სატელეფონო ზარზე და რაღაცა ქაღალდზე გაკეთებულ განცხადებაზე, მასთან თანამშრომლობაზე, მასთან ერთად რეგიონული უსაფრთხოების ინიციატივებზე, რომლებსაც მე წავიღებდით ჩვენ პარტნიორებთან და ვთხოვდით, რომ იცით რა, ჩვენ და უკრაინელები ესეთ დღეში რო ვართ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ეს არის რეალური სტრატეგია, რომელიც დასავლეთმა უნდა განახორციელოს. აი ეს არის, აი ეს ჩვენ ერთმანეთში არ ვსაუბრობთ. როგორ არის საგზაო რუკა, როგორ აი ეს საგზაო რუკა შევიმუშავეთ ჩვენ უკრაინამ და მოლდოვამ, ну ჩვენ და უკრაინამ და აი ესე უნდა გავწევრიანდეთ ასე მაგალითად რაღაც ნატოში ან ევროკავშირში წავიწიოთ წინ. რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ დასავლეთის მხარდაჭერის მასშტაბზე, შესაძლო მხარდაჭერის მასშტაბზე საუბარი რეკლამა ფორმულას ეთერში. ფორკვირი ვაგრძელებთ გადაცემას. მე სარეკლამო ჭრის დროს მისაყვედურეს, რომ მაინც და მაინც არ უნდა მეთქვა შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნიდან, არ უნდა გამეორებინა შიში ვერიხსლის სიკვდილსაც ცუდია დაღრეჯილობა. რასაკვირველია, პირდაპირ დროს სიკვდილი ცხადი არ დადგებაო. რასაკვირველია, მე არ გულისხმობდი იმას, რომ მაინც და მაინც სიკვდილი დადგება. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ არ უნდა გვეშინოდეს მათ შორის ასიმეტრიული პასუხებისაც და უნდა მოვემზადოთ მათ შორის ასიმეტრიული პასუხებისთვისაც. ამიტომ შესაძლოა უკონტექსტოდ ვახსენე შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსნიდან ერთი ფრაზა. შოთა, გავაგრძელოთ საუბარი. დასავლეთი დაგვიცავს თუ არა ის? აი ბევრი ამბობს, რომ უკრაინას განა იცავს. მე ვპასუხობ, რომ უკრაინას რომ დასავლეთი თუნდაც ესე არ იცავდეს, როგორც იცავს, ბევრისთვის არა დამაკმაყოფილებლად, არა დამაჯერებლად, არა ბოლომდე. დღეს მოსკოვი რუსეთი იქნებოდა კიევში. გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად ვიცით, რა არის კრემლის ამოცანები დღეს როგორც უკრაინაში, ისევე საქართველოში და ერთადერთი რაც მათ აკავებს, რამაც შეაკავა 2008 წელს, რაც აკავებს დღეს უკრაინაში, არის ზუსტად ის ძალიან კაფიო მხარდაჭერა, რომელიც ახლა ვიღაცა შეიძლება სხვანაირად წარმოუდგენია, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა პრეცედენტი იმისა, რომ იგივე თუ ნატოზე ვსაუბრობთ, ნატომ სამხედრო პასუხი გასცეს აგრესიას, რომელიც ხდება მისი არაწევრი ქვეყნის მიმართ. ეხლა ეს არის უტოპია, თუ ვინმე სამისი ილუზია აქვს, რომ ეხლა ნატომ აუცილებლად ჯარები უნდა გააგზავნოს უკრაინაში, ეხლა ეს არის ნამდვილად მისი აღქმის პრობლემა, იმიტომ რომ ეს არ არის. ზუსტად ეს არის, ჩვენ იმიტომ მივისწრაფვით ნატოს წევრობისკენ, რომ მაშინ, როცა ჩვენ ნატოს წევრები ვიქნებით, ზუსტად ეს იქნება განსხვავება, რომ მაშინ დაგვიცავენ ჩვენ ყველანაირად, მათ შორის სამხედრო გზებით, და ზუსტად ეს არის განსხვავება დღეს იგივე იმ ბალტიისპირეთის ქვეყნების უსაფრთხოებასა და საქართველოს და უკრაინას უსაფრთხოებას შორის, ხო, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, რომლებიც ძალიან კაფიოდ გამოხატავენ თავის სოლიდარობას და აფიქსირებენ თავის პოზიციას რუსეთის აგრესიის მიმართ. ზუსტად ეს არის განსხვავება. თქვენ რა თქმა უნდა ვიცი, რომ არ გონიათ, რომ რუსეთს განსხვავებული ამოცანები ექნებოდა ბალტიისპირეთთან მიმართებაში, ისინი რომ არ იყვნენ ნატოს წევრები. ხო, ზუსტად ესეა. ამიტომ
ის რომ დღეს მაგრამ ბალტიის სახელმწიფოები ნატოში მიიღეს 2004 წელს. მაშინ სხვა პოლიტიკური რეალობა, გეოპოლიტიკური რეალობა ვითარება იყო. ჩვენ მას შემდეგ ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში რუსეთი გვარიანად მოძლიერდა. მაინც ამბივალენტური ხომ არ არის დასავლეთი იმ სახელმწიფოების მიმართ, რომლებიც ჯერაც არ არიან ნატო ევროკავშირის წევრები, რომლებსაც სურთ ნატოში თუ ევროკავშირში გაწევრიანება, კვეთნაბიჯებს ვირდგამენ შესაძლოა, მაგრამ აი მაგალითად საქართველო და დასავლეთის მეტი მხარდაჭერის იმედი აქვთ. ხომ არ გარკვეულ შემთხვევებში მაინც დასავლეთი გადამწყვეტ მომენტებში ხომ არ იკავებს თავს რუსეთთან უფრო ღია, ან უფრო მკვეთრი დაპირისპირებაში, მკვეთრ დაპირისპირებაში შესვლისაგან. იცით რა არის, ეხა არსებობს ესეთი მოსაზრება საერთაშორისო ურთიერთობების თეორიაში, რომ რუსეთმა შეძლო მისი, ესე ვთქვათ, უპასუხისმგებლობის სტრატეგიულ უპირატესობად გარდასახვა. და ის, რომ დასავლეთი არის პასუხისმგებლიანი მოთამაშე, რომელიც მართლა ზრუნავს და ცდილობს, რომ არ მოხდეს ესკალაცია, არ მოხდეს რაღაცა კიდევ უფრო დაძაბვა ვითარების და სიტუაციის, რუსეთი ზუსტად რაც დღეს ახლა მოვისმინეთ თქვენს მიერ გაშვებულ სიუჟეტში, პუტინმა რაც თქვა, რომ ჩვენი კეთილ განწყობა თუ ვიღაცამ სისუსტეთ ჩათვალა, მაშინ გვექნება ეს ასიმეტრიული პასუხი. ხო, რეალურად რაც ხდება, ეს არის პირიქით. დასავლეთის მხრიდან პასუხისმგებლიანი ნაბიჯების გადადგმა რუსეთის მხრიდან არის აღქმული როგორც სისუსტე და ის, ესე ვთქვათ, ბოლომდე აწვება და ცდის სადამდე სად გადის ის წითელი ზღვარი, რომლის მერეს დასავლეთი უკვე გადადგავს მართლა გადამჭრელ ზომებს, ან გადადგავს რაღაცა რადიკალურ ნაბიჯებს, ის ძალიან ფრთხილად ზომავს, სინჯავს, დგავს პატარა ნაბიჯს, შემდეგ აკვირდება რეაქციას და შემდეგ მიდის წინ. აი, თუნდაც იგივე საქართველოს და უკრაინის ეპიზოდები რო დავაკავშიროთ ერთმანეთს, ხო, ის შემოიჭრა საქართველოში, შეხედა რო რამდენიმე თვეში სინჯა, კიკი, მოსინჯა. მოსინჯა, შეხედა რო რამდენიმე თვეში ახლა უკვე ალაპარაკდა დასავლეთი, ესე ვთქვათ, business as usual ვითარებაში დაბრუნებაზე, რაც ნიშნავს, რომ მოდი ახლა დავიწყოთ ურთიერთობების რაღაცა ფორმით დალაგება, ხო? მან ნახა რომ ახლა შემდეგი ნაბიჯი უკრაინაში უფრო სხვა მასშტაბის და უფრო ფართო მასშტაბის შეეძლო რომ გასვლოდა ესე. ახლა ესეთი კითხვა, კეთილი, საინტერესოა უდაოდ, მაგრამ ესეთი კითხვა. აი აფღანეთ, თქვენს ახსენეთ, აფღანეთიდან გამოდის ჯარი. ჩვენ მუდმივად ვამაყობდით იმით და მუდმივად ვამბობდით, ვაცხადებს მე ხელისუფლება აცხადებდა რომ ჩვენი ჯარი, აი სახელმწიფო მთლიანად შესაძლოა არ, მაგრამ შეიარაღებული ძალები კი ნამდვილად არიან ნატოს სტანდარტებისა, ეს ესეც იყო. გაივლის წლები გარწმუნებთ და თუ რამე ახალ სამშვიდობო მისიაში არ ჩაერთვება ქართული შეიარაღებული ფორმირებები, ჯარი, ქართული არმია, ჩვენი დამსახურებები ერახსა თუ ავღანეთში შესაძლოა დაავიწყდეს, ან ოდნავ დაავიწყდეს დასავლურ პოლიტიკურ სამხედრო ელიტას. და მეც ვიტყოდი, არა მხოლოდ დამსახურება დაავიწყდეს, არამედ ის დონეცს დავკარგოთ, შეიარაღებული დონეცს, რომელიც ახლა გვაქვს. მას რას ვთავაზობთ ახლა ჩვენ დასავლეთს? დასავლეთმა უნდა ჩვენ გადააგვაფაროს მისი უსაფრთხოების კოლგა. ვაშინგტონის დეკლარაციაში, ნატოს სადამფუძნებლო დოკუმენტში მეხუთე ცნობილი მუხლი, რისთვისაც პრინციპში იდეაში კიდე სხვა მუხლებიც არის ხადია და ერთმანეთზე მნიშვნელოვანები, მაგრამ მეხუთე მუხლი ყველა სხვა მუხლზე მნიშვნელოვანია. ამისთვისაც მივდივართ ჩვენ ჩრდილოატლანტიკური ალიანსისაკენ თუ ალიანსში. ჩვენ რას ვთავაზობთ დასავლეთს? სამწუხაროდ ჩვენ ვერაფერს ვერ ვთავაზობთ დღეს ამ ეტაპზე დასავლეთს. ჩვენ, მე ვიტყოდი, ჩემი აზრით, ჩემი შეფასებაა ეს როგორც ექსპერტის, რომ ამ წუთას აღარ მოვიაზრებით როგორც ერთმნიშვნელოვნად დასავლური ინტერესებისა და ღირებულებების დასაყრდენი ამ რეგიონში, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო წლებში გადადგმული ნაბიჯების შედეგად გავაძლიერეთ რუსეთის გავლენები ამ ქვეყანაში ძალიან კაფიოდ. იმითი
რომ დემოკრატიის უკუსლა გვაქვს, იმითი რომ თქვით უარი სტრატეგიულ პროექტებზე, იმითი რომ უსაფრთხოების მიმართულებით არ გადავდგით ნაბიჯები, იმითი რომ ჩავეხსენით უკრაინას და ესე ვთქვათ იმის გამო რომ რუსეთს არ წენო და სტრატეგიულ პარტნიორს ზურგი შევაქციეთ, აი ამ ყველაფერში გამოიხატება საგარეო პოლიტიკური კურსი. და არა იმაში, რა წერია დოკუმენტში, რომელიც ვიღაცამ დაამტკიცა და ვიღაცას შეხვედრის დროს განუცხადა. აქედან გამომდინარე ის, რომ თუნდაც აი მოლაპარაკებების შედეგად რაც გამოჩნდა, ჩვენი პარტნიორები ერთ, რა თქმა უნდა, ერთმნიშვნელოვნად გვეუბნებოდნენ, ხო, ჩვენი პარტნიორები თავიდანვე პირველ დავიწყებთ ვაჭრობას იმაზე, რომ უნდა გამოუშვათ თუ არა პოლიტიკური პატიმრები, ვიწყებთ ვაჭრობას იმაზე, გავატაროთ თუ არა სასამართლო რეფორმა, დავადლაგოთ თუ არა საარჩევნო სისტემა, ამაზე მიდის ვაჭრობა. ხო, შევთანხმდებით. აი თუ ვერ შევთანხმდებით, მაშინ არ აუშავს, ანუ იქნება ის სასამართლო. ხელისუფლება ხელფას იღებს იმაში საქართველოს მოქალაქეებისგან, რომ ააშენოს დამოუკიდებელი და გამჭვირვალე სასამართლო და ნორმალური არჩევნები ჩატარდეს. არა, ეს არის ზუსტად ის, რაც განსაზღვრავს შენ რა ტიპის მოთამაშე ხარ, პროდასაური თუ პრორუსული. ვიდრე გითხავდეთ ნატოში ინტეგრაცია მეპის გაწევრიანების სამოქმედო გეგმის გზის გავლით თუ მის გარეშე. მანამდე ერთი სხვა კითხვა. თქვენ ახსენეთ, რომ საერთაშორისო პარტნიორები ძალიან ხშირად ამახვილებენ ყურადღებას პოლარიზაციაზე, უფსკრულზე, რომელიც არის საზოგადოებაში პოლიტიკურ მოთამაშეებს შორის, საზოგადოების ერთ ნაწილსა და მეორე ნაწილს შორის. ჩემი ღრმარწმენით, ამ უფსკრულს აღრმავებენ გადაწყვეტილებათა მიმღები პირებიც. და განსაკუთრებით მძიმეა ეს, როდესაც ამ გადაწყვეტილებათა მიმღებ პირათა შორის მთავარი პირები, ხელისუფლების წარმომადგენლები, არც თუ იშვიათად გვევლინებიან უფსკრულის მეტად გამაღრმავებლებად. სხვა კონტექსტში კითხავთ. აი, ჩემს კოლეგას ვახო სანაიას ეხლა ემუქრებიან და ეუბნებიან ამგვარ რამეს, რომ შენს მიმართ პრეტენზია რომ გვაქვს, სასამართლოში კი არ წავალთ, ან რამე სამართლებრივ გზას კი არ გავივლით, პრაქტიკულად ღია დეუბნებიან, რომ დაგხვდებით და ან გარიშწორება გაგისწორდებით. ესეც რუსული თამაშია. რა თქმა უნდა, ეს არის ზუსტად ის რუსული გავლენების ზდა, მე რომელზეც ვსაუბრობ. ანუ მე ამითი ზომავ პირადად და ასე იზომება საერთოდ, ეს ჩემი პირადი აზრი არ არის. რა ტიპის ქვეყანა არის დღეს საქართველო? ამას რა განსაზღვრავს? იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ თუ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ? რა თქმა უნდა, ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ის პროცესები, რომელიც დღეს ხდება, პოლარიზაცია და ის, რომ შეზრდილია მართველი პარტია სახელმწიფო ინსტიტუტებზე და სახელმწიფოს ინტერესებსა და პარტიის ინტერესებს შორის აბსოლუტურად წაშლილია ზღვარი, ის რომ ჟურნალისტებს ღიად ემუქრებიან და ძალადობენ მათზე ქუჩებში, ეს სათხდება, ეს დასავლეთში ხდება თუ რუსეთში ხდება და რუსულ ორბიტაზე ხდება? რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის ქმედებები თუ მოვლენები თუ ის, რომ მთავრობის მხრიდან ხშირად ეს არათუ აღკვეთილი არ არის, წახალისებულიც კი არის და მათი განცხადებები და მათი რიტორიკა ხშირ შემთხვევაში ხელს უწყობს ამ პროცესს, რომ ჟურნალისტებმა, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, უფლებათა დამცველებმა ვერ იგრძნონ უსაფრთხოდ და მშვიდად თავი ამ ქვეყანაში. ეს რომელი ტიპის ქვეყანაში ხდება, რუსული ტიპის თუ დასავლურის? რა თქმა უნდა, ამის მიხედვით უნდა გავზომოთ ეს ყველაფერი და ამიტომ წუხვარ მე იმაზე, რომ თქვენი კითხვა რაც დამისვით, ხო, რას ვთავაზობთ ჩვენ დასავლეთ დღეს? ჩვენ სამწუხაროდ დღეს დასავლეთს ვთავაზობთ აბსოლუტურად საპირისპირო ტიპის ქვეყანას, რასაც ისინი გვეუბნებიან, თუნდაც იმ 6 პუნქტის მეშვეობით, რომ ესეთი უნდა იყოს ის ქვეყანა, რომელსაც აქვს ამბიცია. აქვე ვუთხრათ მაყურებელს, რომ ესე არ არის, რომ დასავლეთში უკლებლივ ყველა პოლიტიკოსი, ყველა დიპლომატი, ყველა ქვეყანა, ყველა ევროპარლამენტარი მაგალითად არის ჩვენსკენ. იქაც არიან სკეპტიკოსები, რომლებიც ამბობენ, რომ ნუ გავაღიზიერებთ რუსეთს.
და აი სკეპტიკოსებს უნდა სკეპტიკოსები უნდა გავაჩუმოთ, მათ აღარ უნდა ჰქონდეთ ეს წონიანი თუ არაწონიანი არგუმენტები ჩვენს წინააღმდეგ. ხვებმა ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა, ჭეშმარიტმა მეგობრებმა უნდა დაამარცხონ ისინი დებატებში, როდესაც მართლა დადგება დღის წესრიგში ჩვენი ასე მაგალითად ევროკავშირში ან ნატოში მიღების საკითხი, კეთილი მაპი გაწევრიანების სამოქმედო გეგმა. ბევრი ამბობს, რომ თუ ჩვენ მივიღებთ გაწევრიანების სამოქმედო გეგმას, როცა მივიღებთ, ვიდრე ნატოს წევრობამდე, აი ამ პერიოდში განსაკუთრებით კაცრი, მძაფრი, მკვეთრი და ასიმეტრიული ძალის გამომხატველი იქნება რუსეთი. პირობითად 6 თვე, 8 თვე, 10 თვე, 1 წელი არის სახელმწიფოები, რომლებიც წლები ელოდნენ გაწევრიანების სამოქმედო გეგმიდან უშუალო წევრობამდე, უშუალო წევრობას. წლები გავიდა. თქვენ რა პოზიცია გაქვთ? ჩვენ გვჭირდება მაინც ეს გაწევრიანების სამოქმედო გეგმა, თუ ეს იქნება მაინც ტექნიკური ინსტრუმენტი, რომლის შედეგადაც იოლად გადავაბიჯებთ მას და შევალთ ალიანსში? კი ბატონ, აქ ცალსახა პასუხი მაქვს რა. მაპი არის მართლა ტექნიკური დოკუმენტი, რომელიც პრაქტიკული თვალსაზრისით ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მართლა რეალურადაც და ფურცელზეც დეკლარაციაში ჩაწერილი, რომ გვაქვს ყველა ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მოვემზადოთ წევრობისთვის, და მაპის ერთადერთი ფუნქცია და ამოცანა არის, რომ მოამზადოს ასპირანტი წევრები ქვეყნები წევრობისთვის. აქედან გამომდინარე, პრაქტიკული თვალსაზრისით ჩვენ მაპი არ გვჭირდება. თუმცა მაპს აქვს ძალიან დიდი პოლიტიკური მნიშვნელობა და ის არის, ესე ვთქვათ, გარდამავალი ეტაპი პარტნიორობიდან წევრობამდე, და ეს არ არის ესე ერთი ნახტომის საშუალებით, არასოდეს არ ხდება, და მაპის დოკუმენტის ქვეშაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი საკითხები იქნება და იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკითხები, რომელზეც მოგვიწევს მაპის დოკუმენტის ფარგლებში მუშაობა. თუმცა პირველ რიგში ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც ალიანსმა უნდა მიიღოს საქართველოს ნატოში გაწევრიანების შეუქცევადი პროცესის დაწყება. ოღონდ ამისთვის ჩვენ გვჭირდება აქ რეფორმები, სასამართლო, საარჩევნო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და თქვენ რაც ბძანეთ, ძალიან ესე იგი სტორი კითხვაა რა, რომ ის მომენტი, როცა ალიანსი იტყვის, რომ აი ეს 2008 წელს ბუქარესტის სამიტზე, რაზეც შევთანხმდით, რომ საქართველო და უკრაინა გახდებიან ალიანსის წევრები და ამის მიმართულებით ფაქტობრივად პოლიტიკურ ნაბიჯებს დღეს ჩვენ არ ვდგავთ, ესეც არის ზუსტად იმ რუსული გავლენების გაზრდის ნაწილი და იმ ნორმალიზაციის თუ არ გაღიზიანების პროცესის უკუცუდი მხარე და უკუცუდი შედეგი. აიქედან გამომდინარე, ის პერიოდი, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს დაძაბული, თუმცა ჩვენ, როგორც ქვეყანა, რომელიც შედის ნატოში, უნდა ვიყოთ მზად, რომ თავი დავიცვათ იმ ტიპის საფრთხეებისგან, რომელიც იქ შეიძლება მოდიოდეს. ეხლა ის, რომ ნატომ განაცხადოს, რომ აი დამთავრდა, საქართველო მიაღწია იმ სტანდარტს, რომ გახდეს წევრი და ჩვენ მაპს ვაძლევთ და მაპის ფარგლებში რაღაც ბოლო სტრუქტურულ საკითხებს, ესე ვთქვათ, შევათანხმებ და ის გახდება წევრი და ამ დროს შემოიჭრას რუსეთი საქართველოში და ხა მოახდინოს სრული ოკუპაცია და იგორ გიორგაძე ჩამოიყვანოს და დასვას აქ თბილისში ოკუპირებული, ესე ვთქვათ, ტერიტორიის მართლა გამორიცხულია, ესეთი რაღაცა ვერ მოხდება. პირიქით, იმ ეტაპზე, როცა საქართველოსთან მიმართებაში ალიანსი მიიღებს იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ სერიოზული ნაბიჯისთვის ორივე მხარე მზად არის, საქართველო უნდა იყოს იმ ტიპის ქვეყანა, რომ აი იმ ზეწოლას, რომელიც შესაძლოა გაიზრდება ჰიბრიდული გზებით, იქნება იმ ტიპის ალბათ მოქმედებები, რომელიც ბალკანეთში უკვე ნახეთ ჩვენ, ხო? მონტენეგროს შემთხვევაში ნახეთ, იქ მაკედონიის შემთხვევაში ნახეთ, ყველა გზით შეეცადა რუსეთი, რომ რაღაცნაირად შეეცადა, მაგრამ მე ვეღარ გაუვიდა. იცით რატომ? იცით რატომ? იმიტომ რომ ის სტანდარტი გარკვეულ წილად იმ ქვეყნებში იყო მიღწეული, რომ მათმა პოლიტიკურმა და საზოგადოებრივმა სისტემამ გაუძლო ამ ზეწოლას. და კიდევ ერთი, აი მე არ მახსოვს, მაგრამ აი მონტენეგროსთან იმართებაში ნამდვილად მახსოვს, ჩვენთან 70, ამით ვამთავრეთ პრინციპში, შოთა, 70%-ზე ნაკლები მხარდამჭერი ნატოში საქართველოს ინტეგრაციას
არც ერთ კვლევაში არ ყოლია. იმ პლებისციტზე ხო არ ყავდა და არ ყავდა, მაგრამ უკვე შემდგომ ჩატარებულ კვლევებშიც სულ მუდმივად არის 71, 72, 75, 81, 85. ამ თვალსაზრისით ბალკანეთის სახელმწიფოები, იგივე მონტენეგრო, არ იყო ესე მძლავრად წარმოდგენილი საზოგადოებრივი მხარდაჭერის თვალსაზრისით, მაგრამ ამ სახელმწიფოებმა მოახერხეს და გაარღვიეს. აი, ჩვენ საგჭირდება ერთი გარღვევა, დამირწმუნეთ კი არა, დამეთანხმეთ ამაში, ბოლო სიტყვა პრაქტიკულად და მე დაგემშვიდობებით და მე ბოლო კიდე უფრო ბოლო სიტყვა. რა თქმა უნდა, საზოგადოების მედეგობა იმ საფრთხეების წინაშე, რომელიც წინაშე ჩვენ გავართ, არის აუცილებელი და გარდაუვალი იმისათვის, რომ ალიანსი ნატო მივიდეს იმ ეტაპზე, რომ უკვე მიიღოს გადაწყვეტილება ჩვენთან მიმართებაში. ნატო ვერ იქნება 100%-იანი გარანტია და ერთადერთი გზა თავდაცვის. ჩვენ უნდა შეგვეძლოს და შევქმნათ, რომ რაღაცა დონეზე ქვეყანა და სახელმწიფო ინსტიტუტები იყოს ძლიერი, შეგვეძლოს ელემენტარულად მაინც თავდაცვა და არ იზრდებოდეს რუსული გავლენები წლიდან წლამდე ქვეყანაში და ამის შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ეს პროცესი უფრო ადვილი იქნება. შოთა ღვინერია იყო ჩემი დღევანდელი სტუმარი. დიდი მადლობა. მე გემშვიდობებით ერთი კვირით, მომავალ კვირამდე რესტარტ სჭირდება. ესე ავწიე ხო ფურცელი ამ ქვეყანას იმისთვის, რომ ახალი ძალის ხმევით გადავდგათ ჩვენ ნაბიჯები ჩვენივე უსაფრთხოებისათვის. ბევრ სფეროში კი არა, ყველა სფეროში სჭირდება ეს რესტარტი. მათ შორის სჭირდება სამოქალაქო თანხმობაც, მე კი უკვე არ ვიცი მართლა მე ასეთ ამბობ, მე მგონი ამას ამ გადაცემაში. სამოქალაქო თანხმობა განსხვავებულ ადამიანებს შორის მრავალფეროვან ქართულ საზოგადოებაში და სამოქალაქო თანხმობის საფუძველთა საფუძველი იქნება პოლიტიკური ვითარების გადათვირთვა იმისთვის, რომ უკვე შემდგომ თაობებს არ მოუწიოთ იმ გზის გავლა, რას გზასაც ვადგავართ ახლა ჩვენ, ანუ იმ გზის გავლა, რასაც საქართველოს დასავლეთში ინტეგრაცია ჰქვია. მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, ერთი კვირით გემშვიდობებით, ნახვამდის.